სულ მალე უცხოელი ტურისტები საქართველოში მოგზაურობას რეზერვაციის მრავალფუნქციური პლატფორმის მეშვეობით დაგეგმავენ. Travel Plus ქართულ ბაზარზე შემოდის და მოგზაურებს უნიკალური გამოცდილების მიღებას ჰპირდება. საქართველოს პოპულარიზაციის კუთხით ხუთწლიანი წარმატებული აქტივობის შემდეგ კომპანია Provision-მა ქვეყანაში ახალი, მრავალფუნქციური ინოვაციის განვითარება გადაწყვიტა, რათა ქვეყნის ტურისტულ და ეკონომიკურ განვითარებას ხელი შეუწყოს. პროექტი სხვა მსგავსი პლატფორმებისგან გამორჩეულია იმით, რომ ის მნიშვნელოვან უპირატესობებს შესთავაზებს ნაკლებად ცნობილ მიმართულებებს და რეურბანიზაციის პროცესს ბიძგს მისცემს. Travel Plus-ი გაძლევთ ბიუჯეტზე დამატებით 25%-ს, რათა თქვენი თავგადასავალი კიდევ უფრო დაუვიწყარი და საინტერესო იყოს. ჩვენი მიზანია, როგორც ჩვენი მოსახლეობის, ასევე ტურისტული გამოცდილების სრულიად ახალ ეტაპზე გადაყვანა. Travel Plus-ი აერთიანებს ციფრულ კომფორტსა და ფინანსურ სტიმულებს. მარტივად რომ ვთქვათ, მომხმარებელი ბარათზე ჩარიცხული თანხის 25%-ს დამატებით იღებს, რაც შესაძლებლობას აძლევს იგივე ბიუჯეტით უფრო მეტი სერვისი და გამოცდილება მიიღოს. Travel Plus-ი უახლესი ციფრული პლატფორმაა, რომელიც აერთიანებს ინოვაციურ ტექნოლოგიებს, ციფრულ NFC ბარათსა და ხელმისაწვდომ ფინანსურ უპირატესობებს. პლატფორმაში ჩაშენებული AI ტექნოლოგია, ექსკლუზიური ბონუსები და მარტივი გადახდის სისტემა მომხმარებელს სთავაზობს სანდო, კომფორტულ და მრავალფეროვან შესაძლებლობებს. კომპანია Provision-ში ფიქრობენ, რომ Travel Plus-ის ინიციატივა მნიშვნელოვანი სტრატეგიული ნაბიჯია საქართველოსთვის. ეს პლატფორმა კიდევ უფრო დიდ შესაძლებლობებს გახსნის როგორც ადგილობრივებისთვის, ისე უცხოელი სტუმრებისთვის. ამასთან ხელს შეუწყობს ქვეყანაში ტურისტული ნაკადების ზრდას. ინოვაციური პლატფორმა ხელმისაწვდომობას და მხარდაჭერას უზრუნველყოფს როგორც პოპულარულ, ისე ნაკლებად ცნობილ ტურისტულ ადგილებზე, რამაც საბოლოო ჯამში საქართველოს რეგიონების ეკონომიკურ გაძლიერებას უნდა შეუწყოს ხელი და ახალი ადგილების ტურისტული მიმზიდველობა უნდა წარმოაჩინოს. Travel Plus-ი ადგილობრივ ბიზნესებს აძლიერებს და ხელს უწყობს მდგრად ეკონომიკურ განვითარებას. პროექტი სასარგებლოა როგორც კერძო სექტორისთვის, ასევე ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ის მნიშვნელოვან უპირატესობებს თავაზობს ნაკლებად ცნობილ ტურისტულ მიმართულებებს, ხელს უწყობს ტურიზმის დივერსიფიკაციასა და საქართველოს კონკურენტუნარიანობის გაძლიერებას როგორც გლობალურ, ასევე ეკონომიკურ და ტურისტულ ინდუსტრიებში. 2025 წელს ჩვენ რევოლუციურ ინიციატივას ვიწყებთ, რომელიც თქვენი მოგზაურობის გამოცდილებას სრულიად შეცვლის. ჩვენი პლატფორმის თითოეული მომხმარებელი თავის ბიუჯეტზე დამატებით 25%-ს მიიღებს, რაც მის გამოცდილებას კიდევ უფრო სასიამოვნოსა და მომგებიანს გახდის. ეს პლატფორმა არ არის მხოლოდ კიდევ ერთი სამოგზაურო წახალისება, არამედ თამამი ნაბიჯია, რომელიც საქართველოს ერთ-ერთ ყველაზე საინტერესო და მოგზაურობისთვის ხელსაყრელ მიმართულებად აქცევს. წარმოიდგინეთ, რომ ცხოვრობთ ან ჩამოდიხართ ქვეყანაში, სადაც თქვენი ბიუჯეტი ავტომატურად იზრდება. ეს ექსკლუზიური შესაძლებლობა შექმნილია და ხელმისაწვდომია მხოლოდ აქ, რათა ყველას მისცეს მეტი თავისუფლება საქართველოს შესასწავლად, აღმოსაჩენად და დასატკბობად. თუ როგორ იმუშავებს სისტემა, დეტალებს მალე გაგაცნობთ, თუმცა ფაქტია, რომ პლატფორმა გაზრდის სამოგზაურო გამოცდილებას, ასე რომ მოემზადეთ მოგზაურობის მაქსიმალურად სასიამოვნოდ გასატარებლად Travel Plus-თან ერთად. რეზერვაციის პლატფორმის ამოქმედება საქართველოს ეკონომიკისა და ტურიზმის სფეროსთვის ახალ ეტაპად ფასდება. პლატფორმის ამოქმედების კონკრეტული თარიღი ჯერ არ სახელდება, თუმცა არსებული გეგმით Travel Plus მიმდინარე წლის ტურისტულ სეზონამდე უნდა გაეშვას.